მოგესალმებით, გახლავართ თეონა მაისურაძე, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ასევე შავი ზღვის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული. კალათბურთი სწრაფია, მალე უნდა მიიღო გადაწყვეტილებები და ბიზნესიც ზუსტად ესეთია და ალბათ მაგითო. ძალიან მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა და რაღაც თითქოს ბუნებრივად მივედი ბიზნესისკენ ადამიანური ურთიერთობებისგან გამომდინარე. რომ არა ბიზნეს ადმინისტრირება, სავარაუდოდ დიპლომატი. ალბათ იმიტომ, რომ მეორე სახლია იფსუს როგორც კურსდამთავრებული, ასევე ლექტორი, თავს ყოველთვის უსაფრთხოდ გრძნობ ამ გარემოში და ძალიან მომწონს. თავისუფალ დროს მიყვარს სეირნობა და განტვირთვის მიზნით სერიალების ყურება. ერთი კონკრეტული მთავარი მიზანი არ მაქვს ცხოვრებაში, ყოველდღურად ვცდილობ საკუთარ თავს ვაჯობო. აქედან გამომდინარე, ალბათ ვერასდროს მივახწევ მიზანს, მაგრამ სავარაუდოდ არც დავნებდები. ბევრი რამეა სავარაუდოდ, მაგრამ სამიდან ალბათ გამოვყოფდი პირველ რიგში ცდილობას. ანუ რაც შეიძლება მეტჯერ ეცადო ადამიანმა, არ დანებდე, ეს ალბათ მეორე იქნება და მესამე კონდეს ალბათ მოთმინების დიდი უნარი, რაც ძალიან დიდი მნიშვნელოვანია. ძალიან მიყვარს, როდესაც სტუდენტი არის ჩამოყალიბებული და ზუსტად იცის რა უნდა. როდესაც სწორი არჩევანი აქვს გაკეთებული და ერთ-ერთი ლექციის მსვლელობის დროს დაიბადა იდეა, რომ რა შეიძლება და გამეკეთებინა, სანამ სტუდენტები გახდებოდნენ იმ სკოლის მოსწავლეებისთვის, რომლებიც ჯერ არ იყვნენ ჩამოყალიბებულები ზუსტად რა უნდა ცხოვრებაში და აქედან დაიბადა იდეა სკოლის მოსწავლეებისთვის საინფორმაციო შეხვედრების, სემინარების და ტრენინგების და შემდგომ უკვე რაღაცა ყველაფერი აქეთ განვითარდა და ჩამოყალიბდა პროექტი ბიზნეს ადვანი. ჩემი აზრით, როდესაც პერსპექტიულ პროფესიაზე ვსაუბრობ, სავარაუდოდ, სოფლიო ტენდენციების გათვალისწინებით, საქართველოშიც პერსპექტიული იქნება სხვადასხვა დისციპლინის ნაზავი პროფესიები, აუცილებლად ციფრული ტექნოლოგიები ნებისმიერ სფეროში და რაც შეეხება ადამიანურ ურთიერთობებს, კომუნიკაციის უნარები, მასკომუნიკაცია, პერსონალური კომუნიკაცია, ამ მიმართულებით ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ნაზავი წარმატებული იქნება ასევე საქართველოშიც. ჩემი რჩევა სტუდენტებისთვის არის ის, რომ არ გეშინოდეთ შეცდომების. მაქსიმალურად ეცადეთ, გაბედოთ და მე რა შეცდომისგან ბევრად უფრო მეტი მისწავლია მე პირადად, ვიდრე სწორად და კარგად გაკეთებული საქმით. ასე რომ არასდროს დაიხიოთ უკან, ყველა შეცდომა სწავლის და განვითარების ძალიან დიდი შესაძლებლობაა. გაუზიარეთ სტუდენტებს თქვენი წარმატების ფორმულა.